თქვენ როგორ აქვს პოლიტიკურ დეტექტორს, მაგრამ ეს არ იქნება სტანდარტული გადაცემა, რადგანაც დღეს არ დაუწყებთ ჩვენს რესპონდენტს იმის გამოკითხვას, ლიბერალია თუ კონსერვატორი, იმ მარტივი მიზნის გამო, რომ დღეს ჩვენი სტუმარი არ არის პოლიტიკოსი. დღეს ჩვენი სტუმარი არის პოეტი, რატო მაგრაც. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ დათო. ჩვენ როგორც წესი პოლიტიკოსებს ვეუბნებით ხოლმე, რომ მადლობთ, რომ გამონახეთ დრო. არც ვიცი პოეტს როგორ უნდა ვკითხო, დრო აქვს პოეტს თუ არა აქვს, თუ საერთოდ სხვა დროში ცხოვრობს. რა დიდ დროში როგორც ბახტინი იყო და უდროობაში. უდროობაში. ერთი წუთი მადლობთ, რომ ჩვენთან ერთად ხართ. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით თქვენ და ჩვენს მაყურებელს. ბატონო, ჩვენ სტანდარტულად გვაქვს რამდენიმე დებულება, რაღაც შეკითხვები, რომლის მიხედვითაც ვადგენთ ადამიანის ფუნდამენტურ შეხედულებებს. სხვადასხვა საკითხზე, ზოგადად სოფედულობრივ საკითხებზე. მე ამოვკრიფე იქიდან ისინი, რაც ალბათ მაყურებლისთვის საინტერესო იქნება, მოისმინოს თქვენი აზრი ამ რაღაც საკითხებთან დაკავშირებით. და წაგიკითხოთ, და თქვენ უბრალოდ მიპასუხოთ, ხო ან არა? და მე უკვე ასე ვთქვათ, გავშლებს ჯელობას და ნახავთ, რატო ეთანხმებით ან არეთანხმებით ამ დებულებას. ცოტა ნახმახარ დავიწყოთ. იცით რა, კი ან არა, ძალიან ისეთი არჩევანს მიტოვებთ. კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია არ თქვა. არჩევანის გარეშე მიტოვებთ, რომ მაგონდება, იცით რა მაგონდება? აი თქვა, დედა უფრო გიყვარს თუ მამა და აბა კი ან არა, აბა რომელი? ან ომი მოვიგეთ თუ წავაგეთ? აბა თქვი. ეგ მაგაში გითხო. ეგ სხვაჭური ძალიან მაგაში გითხო, მაგრამ იცით რა შეგვიძლია გავაკეთოთ, რადგან ჩვენ არ გვექნება ახლა აქ ჩვენი კოორდინატთა სისტემა. სანამ მხოლოდ კი ან არა უნდა იყოს პასუხი, სხვანაირად ალგორითმი არ მუშაობს. ეს ჩვენ არ გვექნება, იმიტომ ჩვენ შეგვიძლია, რომ თუ თავისუფლად თავისუფლად. კი ბატონო, თავისუფლად. პასუხის თავისუფლებას თუ მოვცემთ. კი ბატონო. მადლიერი ვიქნებ თქვენ დიდად. მაგალითად დავიწყოთ. ჩვენ ქართველებს გვაქვს ბევრი ისეთი თვისება, რითაც სხვებს ჯობი ვართ. ქართველებს საერთოდ გვაქვს თვისება, რომ ჩვენ განსაკუთრებულობას ვიკვლევთ. აი ხო ხშირად უფრო ხსმენიათ, რომ აი რა რით განსხვავდებით ჩვენ დანარჩენი სამყაროსგან? აი მის კვლევაში ვართ, დღენია და გაბმული. კი. მე ყოველთვის უფრო მაინტერესებდა რითი გავართ ჩვენ დანარჩენ სამყაროს და აი შეხების წერტილებს როცა პოულობ, შეხების გადაკვეთის სივრცეებს როცა პოულობ, როცა მასაც იმ გარემოებაში უხარია ყოფნა რაში ჩვენ, მასაც იგივე რამ მოაყენებს თვალზე ცრემლს, რაზე ჩვენ გვადგება ცრემლი. ეს უფრო მარადიული წამის განცდას მანიჭებს, რომ უფრო ერთიანი და პატარა ხდება სამყარო, უფრო ვრცელიც და უფრო მახლობელიც, ასე ვთქვა. დღენია და იმის ცდელობა, რომ ვეძიოთ რა რით გამსხვავდებით, ეს სხვა არაფერია თუ არა საკუთარი განსაკუთრებულობის კვლევა, რომელიც დიდ სიჯანსახეს არ მატებს ჩემს აზრით ჩვენ საზოგადოებას. თავისუფლება უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე უსაფრთხოება. აი ეს ხო მუდმივი დილემაა. იცით რა არის, ხო საით გადახრიან ხოლმე ადამიანები, თორე ის უსაფრთხოება გჭირდება თავისუფლებისთვის. კი. თუ თავისუფლება არ მექნება, რა ვიცი, უსაფრთხოება რა სანატრელი იქნება, მაგრამ ეს უსაფრთხოება საერთოდ სახელმწიფოს აშენებენ ნაციები. მე ესეთი ფიქრი მაქვს ამასთან დაკავშირებით. აშენებენ სახელმწიფოს, ქმნიან ადამიანები, რომ თავის სამშობლოს მისცენ გადარჩენისა და განვითარების საშუალება. სამშობლოსთვის იქმნება სახელმწიფო და არა პირიქით. ერთხელ მომივიდა ერთი პოლემიკობდით ერთ პოლიტიკოსთან და ჩემთვის სახელმწიფო უფრო მეტია ვიდრე სამშობლო, მითხრა და ეს მე ვთქარი იგივეა, რომ საათი უფრო მნიშვნელოვანი იყოს ვიდრე დრო. დრო. კი. ამდენად სახელმწიფო აუცილებელი ატრიბუტია იმისთვის, რომ სამშობლო გადარჩეს და განვითარდეს. მაგალითად სააკაშვილის პერიოდში ეს თქვენ ძალიან აქტიური ასე ვთქვათ სამოქალაქო პოზიციით გამოირჩეოდით. იყო ასეთი პოსტულატი, რომ ყველანი ციხეში, ნულოვანი ტოლერანტობა და სანაცვლოდ საზოგადოებას დღემდე ასე ვთქვათ ძველი ხელისუფლების მომხრეები წვრილი ნუტრიალებენ იმპაქტს, რომ კრიმინალი იყო შემცირებული. კი, ყველანი ციხეში ასეთი იყო, ძალიან კაცრი იყო, თქვა, ციხეს სამართლებრივი პოლიტიკა, სამაგიეროდ აკვარავდნენ სარკეებს და მეს რა ქვია, საბურავებს მანქანიდან. ეხა კრიმინალმა მოიმატა, რადგანაც ყველანი არ არიან ციხეში. ანუ უსაფრთხოება უფრო პრიორიტეტული იყო ვიდრე თავისუფლება და რაღაცა, თქვა,
სამოქალაქო უფლება. რა ვიცი, ვის როგორ ესმის ეს თავისუფლება? ესეთი ლოგიკით ახლა რო თუ ყველანი ციხეშია, მაშინ და მომპარავე აღარ დარჩა, ათ სარკის აღარ წმის. ესე სასაფლაო ყველაზე უფრო უსაფრთხოა. ყველაზე უსაფრთხოა, კი. იქ საერთოდ დუმილია მხოლოდ. იქ პროტესტაც არავინ გამოთქვას. შეგვინდოს ყოველთვის. თუნკრეხელობა ეს, მაგრამ ნუ უტრირებულ უტრირებისთვის დაგჭირდა ეს შედარება. ასე რომ, რა ვიცი, თავისუფლებას წესით უსაფრთხოება არ უნდა ემუქრებოდეს. და თავისუფლება თავისთავად დიდი გამოცდაა. გამოცდაა. ეხლა ესეთი ტენდენცია თითქოს თავისუფლებაში იგულისხმეს უფრო სხვა რამ ვიდრე თავისუფლება. Ну, ай, разве შევთანხმდებით, რაში არ ჩავდებთ ამ სიტყვაში. Თუ თავისუფლება ის რაც დღეს ტრენდია და ტენდენცია იმისა, რომ თქვათ, ადამიანი დაიძრას პირველ ყოფილი ინსტინქტებისკენ და უკვე აღარაფერი მიუღებელი არ არის. აჰა. ყველაფერი შეიძლება. ყველაფერი ნებადართულია. მაშინ ეს მიდის პირველ ყოფილი ინსტინქტებთან. რისგანაც წამოვიდა ადამიანი და შექმნა კულტურის ისტორია. კულტურის ისტორია ჩემთვის არის თავშეკავების ისტორია. აგრძალვა, რომ დააწესა, რომ იცნო და ძმა, დედა შვილმა, მეზობელმა მეზობელი, მეგობარმა მეგობარი, მეგობრის ოჯახი მეგობრის ოჯახად იცნო. აი ესე იქმნება, ხო? დაიხვეწა ადამიანი და შექმნა ეს დიდი უზარმაზარი კულტურის ისტორია, რომელიც საუკუნეებშია გამფენილი არა, წარსულ საუკუნეებში. აი ეს თუ აღარაფერ მნიშვნელობას არ წარმოადგენს და მხოლოდ უნდა ვისწრაფოთ ჩვენ ისეთ თავისუფლებისაგან, რომელიც მიგვიყვანს პირველ ყოფილ ინსტინქტებთან. მაშინ მოდი რუსთაველის გამზირზე 13 მაისს, 12 13 მაისს. არა, იცით რა არის, რომ თუ პირველ ყოფილ ინსტინქტებისკენ დავიძრებით, მაშინ რას ნიშნავს იცით, რომ ჩვენ თავისუფლებისგანაც უნდა გავთავისუფლდეთ. დიახ. აი ეს ძალიან ფაქიზი ნიუანსია თითქოს, მაგრამ ძალიან პრინციპული. მე თავისუფლება მიმაჩნია იმ კულტურულ სივრცეში, სადაც კაცობრიობის განვითარებულმა კაცობრიობამ მომიყვანა. თუ ამან უნდა ფასი დაკარგოს, პლატონმა, არისტოტელემ, პითაგორამ, შექსპირმა, დანტემ, მიქელანჯელომ, ლეონარდომ, ტოლსტოიმ, ყველაფერმა თუ უნდა დაკარგოს ფასი, მაშინ რა დაგვრჩება? ნუ და ესე იგი, იმ თავისუფლებისგანაც უნდა გავთავისუფლდეს, რომელიც ბასიანი დაგვრჩება. არა, ამ შემთხვევაში ბასიანს არ ვებრძვი. მე არა ვარ ამის მოწინააღმდეგე კლუბების, ფაქტობრივად ძალიან მომეწონა ეს ირამ, რომ როდესაც იქ დაურღვეს მყუდროება. დიახ. რაღაცა ნიჭიერული გადაწყვეტილება მიიღეს ახალგაზრდებმა, რომ რუსთავზე გადმოიტანეს გამის კლუბი. აჰა, კი. ამაში არტისტული მართვალი იყო. კი. და ცეკვით უნდა დაანგრეულიყო სისტემა. ხო, მე არ მესმის საერთოდ რატო ახოლმე ესეთი ისინი საჭირო ესეთი შფოთვების შეტანა თუ ეს არ არის რაღაცა თვითმიზნური ანზრახო, არ ვიცი. იმიტომ რომ ის რა მიზეზი თითქვა, ის შეიძლება ისე აღიკვეთოს. აჰა. თქვა ნარკოტიკებით ვაჭრობა, რომ თქვა ამდენი 1000 ახალგაზრდის ყუდროება არ დაერღოს. და ხა იმას ნუ დავაწესებს, რომ ჩვენ ყუდროებად რა მიგვაჩნია და თქვენ რატო არ მიგაჩნიათ ის ყუდროებად და ქენი უყუდროება მე არ მომწონს. შენ მე შეიძლება არ მომწონს, შენ შეიძლება მე არ მოგწონო, მაგრამ გვაქვს უფლება რომ მე ჩემი უყუდროება ვეძიო, მან თავისი სულიერი სივრცე იპოვოს, სადაც ის გრძნობს თავს კარგად. მოდი განათლებაზე ვილაპარაკოთ რა. ესე იგი, მიგაჩნიათ თუ არა, რომ საბჭოთა განათლების სისტემა უფრო ეფექტური იყო ვიდრე თანამედროვე ქართული განათლების სისტემა? ჩემ და სამარცხვინოდ უნდა გითხრათ, რომ თანამედროვე ქართული განათლების სისტემას კარგად არ ვიცნობ. და საბჭოთა განათლების სისტემას ასე თუ ისე ვიცნობ, იმიტომ რომ იმ პერიოდში ვიღებდით ჩვენ განათლებას. იმას ჰქონდა ალბათ თავის დადებითი მხარეები, ზოგადი განათლების თვალსაზრისით, პედაგოგების თვალსაზრისით, იმიტომ რომ მე მაგალითად ჩემ სკოლაში, სადაც ვსწავლობდი, ძალიან კარგი პედაგოგები მასწავლიდნენ. სამუდამოდ განსაზღვრეს ჩემი სულიერი თავგადასავალი ქალბატონმა თამარ ბურჯანაძემ, ქალბატონმა ლამარა მარგველაშვილმა, ქალბატონმა იაშა ლამბერძემ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან კარგი ხალხი მასწავლიდა. მე ასევე უნივერსიტეტში ბატონი უჯახინთიბიძე მასწავლა, რომელმაც ახლა ვეფხის ტყაოსანი და შექსპირის ეპოქაში შორის პარალელები იპოვა და ძალიან მნიშვნელოვანი ნაშრომი შექმნა. რომელი ერთ ჩამოთვალეთ? აი უნივერსიტეტმა წარგადგინეთ მაგალითად ახლა ნობელის პრემიაზე ლიტერატურის დარგში.
ეს დიდად არ გაშუქებულა, რადგანაც მე მგონი რომ საერთოდ განათლება აღარ არის, კი, მუდმივად არის ხელისუფლების პრიორიტეტი განათლება, მაგრამ მედიისთვის მაგალითად განათლება არ არის პრიორიტეტული და საინტერესო. კულტურა არ არის საინტერესო. იმიტომ რომ ის მომხმარებელი, თქვათ, ის ახალგაზრდები, რომელზეც წერან ჩვენ ლაპარაკობდით, ძალიან დაშორდნენ იმ იდეალებს, რომელსაც ჩვენ მე და თქვენ საბჭოთა განათლება თავს გვახვდა. მე არ ლაპარაკობ იმ ცუდ ნაწილზე, ლაპარაკობ კარგ ნაწილზე. ცუდ ნაწილში ერთ-ერთი რაც შემიძლია მე გავიხსენო, ის არის რომ ჩვენ ვიჭირდა ხოლმე განათლების მიღება ღირსების შენარჩუნების ფონზე. ცოტა მეტისნებას აძლევდნენ იმ პერიოდში საბჭოთა ეპოქაში პედაგოგები, რაღაცა მეტ ფუნქციას იღებდნენ თავის თავზე და იყო ხშირი იყო შეურაცხყოფელი მიმართვა იყო თუ რა ვიცი, მცირე ასაკში ხელით შეხება იყო თუ ასეთ რაღაცები იყო და გიჭირდა მოწაფეს მეტადრე მცირე ასაკში შენი ღირსება რომელიც გააქვს, თუმცა ძალიან მოწყვლადია მასში შენი ღირსება, რომ ადვილად შეუძლია რაღაცა შეეხოს და ამდენად გირღვევენ იმ სიმფონიას და ჰარმონიას რომელიც ბავშვის სულერებაში არის. ეს იყო ნაკლი აშკარაც ეს მახსოვს, მაგრამ იყო გაგაკეთეს ეს მუხლებზე აყენებდეს იმის მაგრამ მაგრამ იყო ერთი რამ და რაც მინდა ჩემთვის თქვა და მე ესე ვფიქრო ყოველ შემთხვევაში როგორი რეფორმატორული მიდგომებიც არ უნდა იყოს და რა თქმა უნდა განახლება ყველაფერს ჭირდება, ეპოქა იცვლება და განახლება მოდის, კომუნიკაციები იცვლება, ტექნოლოგიები იცვლება და ასე შემდეგ, მაგრამ არსებობს მარადიული ღირებულებები განათლების სისტემაში, რომელიც ალბათ არასოდეს არ იცვლება, ის ფუნდამენტური რჩება თვითონ სამკუთხედი ოსტატის შეგირდი და სახელმძღვანელო, მასშტაბებელი მოწაფე და სახელმძღვანელო. აი ეს სამკუთხედი, აი ეს უნდა იყოს ჰარმონია, მარადიული ჰარმონია, რომელიც მარადიული სამკუთხედი, რომელზეც ახალი რეფორმა უნდა დაშენდეს. უფრო ეფექტური ვიდრე თქვათ გუშინ იყო. ერთადერთი კიდე შემიძლია თქვა, რომ ლიტერატურაში, ქართული ლიტერატურაში სახელმძღვანელოზე რაც თვალი გადამივლია, ძიმესურაცი დამხვდა ეხლანდელი. აჰა, აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ანუ ჩვენ გარდა იმისა, რომ საერთოდ არ ვახდენთ პოპულარიზაციას განათლების და რატომღაც ითვლება, რომ განათლება საჭიროა მხოლოდ იმიტომ, რომ ადამიანო კარგი სამუშაო იშოვოს და ასე იზრდებიან უკვე თაობები, ეს მილენიალები, 2000 წლის შემდეგ დაბადებული ლომაიას შემდგომი თაობა. ლომაიამდელი ბავშვები არა, ლომაიას შემდგომი თაობა. მათ და მათ ოჯახებსაც, მშობლებსაც ეს უკვე ძალიან მყარად ასე ვთქვათ, კვიდრდება ეს აზრი, რომ განათლება არის იმისთვის, რომ შენ მქონდეს კარგი ფული, კარგი შემოსავალი, კარგი სამსახური. ხო, ცით რა არის ნიკა, რომ ეს მარტო განათლებაზე არ არის, ზოგადად არის ტენდენცია ისეთი, რომ როდესაც ია ხატრული ღირებულების არამქონე ნახატი უფრო ძვირი შეიძლება ვიდრე ხატული ღირებულების მქონე ნახატი აუქციონზე, ვინაიდან იმის ავტორს გაუკეთეს, ის აურა შეუქმნეს ამ საქმეში ჩართულმა ბიზნესის წარმომადგენლებმა, ხელოვნების ისტორიკოსებმა და ასე შემდეგ, მუშაობენ ამაზე, სერიოზული მუშაობა მიმდინარეობს ამაზე. აიყო მალევიჩის, კაზიმირ მალევიჩის შავი კვადრატი, რომელიც იყო როგორც ხატი, თანამედროვე ხელოვნების ხატი. ნუ ეს შორს წაგვიყვანს ახლა ეს ტენდენციები, მაგრამ არსებობს ერთი რამ, რომ ჩვენი ეპოქა არ არის რენესანსის ეპოქა, ჩვენი ეპოქა არ არის სულიერი აღორძინების ეპოქა. მაგრამ შეიძლება ეს ტალღებივით არის ხოლმე საუკუნეებში მოახლოვდება. მე ესეთი ინტუიცია რასაც კარნახოს, ახლოვდება ის ეპოქა, რომელიც მიგვაბრუნებს სულიერებისკენ. სულიერებისკენ, ჭეშმარიტი ღირებულებებისკენ. აი მაგალითად 7 წელი, 8 წელია პოეტს არ აუღია ნობელის პრემია. ბოლოს თუ არ ვსვები, ანუ 2011-ში იყო. ტრანსტრომერმა იყო 2011-ში. შეიძლება ბურჩევის მე პოეტს აღარ აუგია. ეს რაზე მეტყველებს? საერთოდ პოეტები იშვიათად იღებენ ლიტერატურის დარგში ნობელს? ნუ პოეზია არ არის ესეთი მასიური გატაცების საგანი, როგორც თქვათ, ფანტასტიკა, დეტექტივი. ხო, ზოგადად როგორც პროზა, მაგრამ ეს შენი არჩევანია, შენ შეგელვა გერჩე. არა, არა, ასე. ეს ყოველ მეტყველებს იმაზე, რომ თქო, სულიერება ბევრად ნაკლებადაც თქო, პოეზია გვირგვინია, ყო პრინციპში პოეზიაში რაციონალურ მარცვალს კაცი ვერ პოულობ, რა, თავიდან ბოლომდე ირაციონალურია და მიღმიერია, თქო, რაღაც ტრანსცენდენტურია ბევრად ვიდრე პროზა. სულიერებას აი რაც შეეხება, მე ამიტომ ვთქვი, ახლა სინიორის მოედანზე რომ გავედი ფლორენციაში, ახლა აიღეს უკვე ის ქანდაკება.
ჩემთვის მოულოდნელი იყო. აღარც მინდა რომ შევეხო იმის შინაარს, რა იყო ის კანდაკება, რომელიც დამხვდა ერთხელაც ფლორენციაში რომ შევედი მოედანზე, რომელზეც იმ მოედანზე იდგა დავითი, სანამ გადაიტანდა. აი მოედანზე ჩემი აზრით ეს იყო რაღაცა ცუდი გამოძახილი მალევიჩის შავი კვადრატის. იმიტომ რომ იქ რაღაცა რა უფრო შინაარსი ძდევს, პროტესტი ძდევს და თქვათ აღქმული იყო როგორც სამყაროს ინტელექტუალური ცდომის შედევრალური მეტაფორა მალევიჩის კვადრატი. ეს უკვე ძალიან ხელს იყო თვალსაჩინო აი ამ მოედანზე, რომელზეც იქმნებოდა რენესანსი თავისი დეტელის მშვენიერებით, უცბად გაჩნდა ქანდაკება, ну, არ ვიცი ახლა, რომელიც არ შეესაბამებოდა აშკარად იქაურ სამყაროს და არ გამოხატავდა მოკრძალებას იმ სამყაროს მიმართ. მაგრამ ახლა აი ეს დროებითი იყო, როგორც აღმოჩნდა. ბევრი პრესკონფერენცია ჩაატარა, ბევრი მას სხვა ხებერ, ბევრი ხელოვანი აღშფოთდა ამ ქანდაკების ნახვით ამ მოედანზე. არის ეს პროტესტი არის, ხო? Ну, თქვათ რაც კი შექმნილა, მოდი ეს არაფერი არ იყოს და საერთოდ გადაიწეროს ეს ისტორია, თავიდან დაიწეროს, თავიდან შეფასდეს. ჩვენ მოვედით ის გენერაცია, რომელმაც ყველაფერი უნდა გადააფასოს. ესე მოდიოდნენ ფუტურისტებიც, ესე მოდიოდნენ კუბისტები, მალევიჩის უკვე ნატესტები. მალევიჩის სხვადასხვა ფუტურისტული გამოფენა იყო. მაგრამ არსებობს უკვდავი ხელოვნება, რომელიც მარტო ნარადიულ ღირებულებას ემყარება და თაობიდან თაობაში გადადის, როგორც არ უნდა დაუპირისპირდეს რომელიმე გენერაცია. ძირითადად უპირისპირდება ის ხალხი ამას, ვინც ძალიან მოწადინებულია რომ რაიმე ღირებული შექმნას და არ გამოდნება მისი ხელიდან ეს ღირებული. ამიტომ ღიზიანდება მეორე ყველა დანარჩენ ღირებულებაზე, რაც კი არსებობს. რაც თვითონ ვერ შეძლო, ყველაფერი აღიზიანებს. ამიტომ ესეთები ხო უფრო მეტნი არიან. აჰა. იმიტომ ღირებულებას ცოტა ქმნის. ამიტომ ესენი იკრიბებიან ერთად და ქმნიან აი ამ ტენდენციებს, რომ ბაზარმა უნდა განსაზღვროს ხელოვნება. კი.